საპარტიო წევრები ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის კანდიდატად დასახელეთ საკრებულოს წევრის ნატალია შეროზიას კანდიდატურას. გადადებული რა არის რაღაც? ხან ძანდებოდით სოციალური კომისიის თავმჯდომარე, როდესაც საკრებულო და მერიამ არ გაითვალისწინა ჩვენი ფრაქციის შემდგომობა უფასო სასადილოს ბენეფიციარების დაფინანსების გაზდასთან დაკავშირებით, აი თუნდაც ამ კუთხით, როგორია თქვენი ხედვა გვაინტერესებს, ასევე ქალაქში 2014 წლიდან დღემდე ჯერ კიდევ არ შესრულებულა ყველა ის დაპირება, რომელიც ქართულ ოცნებას 2014 წელს ჰქონდა. უფასო სასადილოსთან დაკავშირებით გაიზარდა ხორცი, საკვები პროდუქტები, პურის რაოდენობა. ნიკოსეული დადიანის სასახლის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. თეატრის მშენებლობა საგასარჩულოდ დაიწყება. და მე მგონი ბევრი სიკეთები აქვს ქართულ ოცნებას და საკრებულოს. და შეიძლება ქალაქის მნიშვნელოვან საკითხებს გაცემა. მე დამცველად, მე დამცველად. საკრებულოს წევრები. რატია? მე არ წავედი. 4-5 და ამახასიათებს. ძალიან ცუდია ის, რომ თავიდანვე აღნიშნეთ, რომ არის მინიშნებები, რაც იმას ნიშნავს, რომ წინასწარი იყვნენ გაფრთხილებულები ადამიანები, ვისაც არენდობოდნენ, რომ შეიძლება. და რამდენია ეს? მიეცა ორი ბიულეტინია. ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალური საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობაზე არჩეული იქნა კალბატონი ნატალია შეროზია. ბევრად მეტი თავისუფლება დება, მე თავისუფლებას გისურვებ პარტიული ძმებიდან, რა ქვია, ვალდებულებებიდან და გისურვებთ, რომ თქვენ წინამორბედ მორბედისგან განსხვავებით პარტიულ ინტერესებზე მხოლოდ არიყოთ ორიენტირებული და ოპოზიციასთან თანამშრომლობით ვიყო ერთად და შევძლოთ ქალაქის ინტერესებზე ზრუნვა. მე ხმად ვარ დარწმუნებული, ქალბატონი ნატალი, თქვენ პირველ რიგში დაიცავთ ჩვენი მოქალაქეების ინტერესს და ყოველი თქვენი განხორციელებული პროექტები იქნება ეფექტური და ნაყოფიერი. ჩვენ არ მივეცით ხმა ქართული ოცნების კანდიდატს, რადგან თქვენ თვითონ ნახეთ, რომ ჩვენ ჰქონდა კითხვები კანდიდატთან იმასთან დაკავშირებით, როგორი იყო მისი სამომავლო ხედვა ზუგდიდის განვითარებასთან დაკავშირებით, ზუგდიდის სტრატეგიული მნიშვნელობის საკითხებზე. საცხოვრად ახლა დარჩენილი საკრებულოს თავმჯდომარე არ იცის, როგორი უნდა იყოს ზუგდიდის განვითარების გეგმა და არ აქვს წარმოდგენა საერთოდ რითვის მოდის როგორ საკრებულოს თავმჯდომარის შესაბამისად. ჩვენ არ მივეცით მას ხმა და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ისიც, რომ რეალურად ამ საკრებულოს თავმჯდომარის არჩევით არ იცვლება უკეთესობისაკენ ზუგდიდელების ყოველდღიური ყოფა-ცხოვრება. აქ საუბარია იმაზე, ვის ექნება უფრო მეტი ხალხი და ვის მოემსახურება უფრო ძვირად ღირებული მანქანა. მინდა მადლობა მოახსენო კოლეგებს გაწეული დობისთვის და მხარდაჭერისთვის. ჩემთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო ქალაქ ზუგდიდის საკრებულოს თავმჯდომარე, ნიშნავს ემსახურო ხალხს, იზრუმად კეთილდღეობაზე, სოციალურ და ყოფით პირობებზე, იერსახეზე. მინდა აგრეთვე აღვნიშნო, რომ ჩვენ ვითანამშრომლებთ და გავაგზავნებთ კოორდინირებულ მუშაობას მთავრობასთან, გუბერნიასთან, მერიასთან და ყველა დასახულ პროექტებს მაქსიმუმს გავაკეთებთ ქალაქ ზუგდიდის წარმატებისთვის.